მოეფინოს. ხალხმა დღევანდელ დღეს. ჩვენ ცულოცავთ. ქრისტეს ჭეშმარი და აღდგომას გილოცავთ მთელ საქართველოს. მთელი დიდი სიყვარულითა და ქრისტე აღსდგა. ჭეშმარი და აღსდგა. ჩვენ გარკვეულწო გვიწერენ წმინდანები რომ ჩვენ არ გვჭირდება ებრაელთა და მასონთა და წიგნები. ჩვენ გვჭირდება ნამდვილი ქართული ქრისტიანული წიგნები. ვაიმე დიდებაში. და ზუსტად იმ ჭეშმარიტი ქრისტიანული წიგნები დღეს არის ქრისტეს ჭეშმარიტი აღდგომა. და რა მაშინ როცა ეს ებრაელებს უნდა. აი ეგრე. მთელ საქართველოს მოეფინება სიმართლე. ქრისტე აღსდგა მაშინ, როდესაც თავის ნება იყო და როცა ებრაელების ნება იყო. აბარა. ებრაელები და ეკუმენისტები თავის ნებას. არაფერი არ იქნება დაფარული, რომელიც არ გაცხადდება. ეშმარიტი. და გაცხადდება ზუსტად ის სიმართლე, ყოველი სიმართლე, რომელიც არის დაფარული, დაგმანული, მაგრამ მორჩა ამის ყველაფერი დასრულდა, გამოჩდება სიმართლე და გაფრთხინდება და ჭეშმარიტება მოეფინება სრულიად სამყაროს. დიდება ჩვენ ქრისტე მეფე ნარიმანს. დიდება და გამარჯვება. ქრისტე აღსდგა მარიკა. ჭეშმარიტა დაღსდგა. ქრისტე აღსდგა ნიკოლოს. ჭეშმარიტა დაღსდგა. მიყვარხარ მამაო, ძალიან მიყვარხარ. მიყვარხარ მამაო. სიკვდილი და სიკვდილისა ამსკუნველი და საყოლავები შინადა. Sikudilita, amtgunu heli da sablava.